შედარებით პასიური ზაფხულის შემდეგ შემოდგომაზე უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნის ზრდა შეინიშნება. ოქტომბერში თბილისში 4178 საცხოვრებელი ბინა გაიყიდა, რაც წლიურად 9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ჯამურად კი 10 თვეში დედაქალაქში სულ 33949 ტრანზაქცია განხორციელდა, რაც 2,2%-იანი ზრდაა. უძრავი ქონების ბაზრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ როგორც მოსაოდნელი იყო, შემოდგომიდან ბინებზე მოთხოვნა გაიზარდა, რაც მათ შორის დეველოპერების მხრიდან გააქტიურებულ შიდა განვადებებს უკავშირდება. ზაფხულიდან მოყოლებული ჩვენ სწორედ პროგნოზს იმაზე ვაკეთებდით, რომ ბაზარი გააქტიურდებოდა და როგორც ხედავთ, შედეგებით ნამდვილად ასეა და ამჟამადაც გვაქვს მოლოდინი, რომ წლის ბოლოსთვის გასული წლების პერიოდს გადაასწრებს წლევანდელი შედეგები. როცა ჩვენ საუბრობთ, ასე ვთქვათ, ზრდაზე, ბაზრის ზრდაზე, ამაზე მოქმედებს პირველ რიგში იმ პროდუქტების მრავალფეროვნება, რომელიც ბაზარზე არის, საგადახტო კუთხით პირობებიც ნამდვილად გაუმჯობესებულია და დეველოპერების თავაზობენ მომხმარებლებს ძალიან მოქნილ გრაფიკებს, რაც თავის მხრივ გადაწყვეტილების მიღებას აადვილებს და შესაბამისად მოთხოვნაზეც მოქმედებს. ზაფხულში შედარებით შემცირება იყო და შემოდგომიდან ისევ განახლდა კეთ ტრანზაქციები ვიდრე ზაფხულის პერიოდში. ეს ახასიათებს ქართულ უძრავი ქონების ბაზარს. ერთადერთი განსხვავებული, რაც გამოჩნდა მიმდინარე წელს არის, რომ მე პირადად 20 წელი ამ სფეროში ვარ და იპოთეკური შესხების შემცირება არ აისახა ტრანზაქციებში. ამასაც თავისი ლოგიკური ახსნა აქვს, თუ დავაკვირდებით ბაზარზე დეველოპერების უმრავლესობას აქვს შიდა განვადება, რომელიც თითქმის ანალოგიურია ვიდრე მომხმარებელი წავიდოდა და ბანკში აიღებდა იპოთეკურ სესს და შესაბამისად სწორედ ამან დააბალანსა ის შემცირებული იპოთეკური სესხებით. დეველოპერებმა შიდა განვადებები განსაკუთრებით მას შემდეგ გააქტიურეს, რაც ბანკებმა იპოთეკური სესხების გაცემა შეანელეს. კერძოდ, წელს იანვარ-სექტემბერში ქართულმა ბანკებმა სულ 37361 ახალი იპოთეკური სესხი გასცეს, რაც წლიურად 11,7%-ით, ანუ 4958-ით არის შემცირებული. თუმცა იმის გამო, რომ წელს უძრავი ქონების ღირებულება გაზრდილია, ამ სესხების მთლიანი პორტფელი 5%-ით არის გაზრდილი. როგორც უძრავი ქონების სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, გრძელვადიან პერიოდში ბაზრის სტრუქტურის ამგვარი ცვლილება, როდესაც სულ უფრო მეტი ბინა იყიდება შიდა განვადებებით, რისკების შემცველია. პატარა კომპანიებს შედარებით ნაკლებად აქვთ საბანკო რესურსზე წვდომა და ისინი დიდი დოზით შიდა განვადებებით ცდილობენ კლიენტების, ასე ვთქვათ, გაყიდვების გაზრდას. თუ კი პირობითად ადრე, ვთქვათ, ძირითად შემთხვევაში მშენებლობის ღირებულება დასრულებამდე უნდა დაგეფარა, დღეს ხვდებით ისეთ პირობას, როგორც არის მაგალითად გადაიხადა 10% მშენებლობის დაწყებისას და 20% დასრულებისას, 70% ბოლოს. ერთის მხრივ ბანკებით დაფინანსებული პროექტები არის მეტი გარანტია იმ თვალსაზრისით, რომ პროექტის დასრულების რისკები და ფინანსური რისკები ნაკლებია და თვითონ დეველოპერულ კომპანიებსაც უკვე მეტი აქცენტის გაკეთება ჭირდებათ იმაზე, რომ ლიკვიდური პროდუქტი შექმნან, რომელიც ნამდვილად მოთხოვნადი იქნება. დეველოპერული სექტორის შემცირებული დაკრედიტების ფონზე დარგის წარმომადგენლები ეროვნული ბანკისგან იპოთეკური სესხების გამარტივების მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას კვლაველიან. არსის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ ეროვნულ ბანკთან გამართულ შეხვედრებზე მათ შორის დაისვა საკითხი, რომ ერთი მხრივ დეველოპერების შიდა განვადებების პორტფელი უფრო სწრაფად უნდა გადადიოდეს კომერციულ ბანკებში. მეორე მხრივ კი იპოთეკური სესხების გაცემა იმგვარად უნდა გამარტივდეს, რომ დეველოპერებს სამომავლოდ უფრო ნაკლები შიდა განვადების პროდუქტების გაცემა და შესაბამისად ნაკლები რისკის აღება მოუწიოთ. საუბარი მაგაზეა, რომ ამ შემთხვევაში ის პირობები, რაც დღეს არსებობს, თქვათ, რაც უნდა შესრულდეს დეველოპერების მხრიდან, შეცვლილიყო და უფრო დააჩქარებდა ტემპს, თქვათ, თუ მომხმარებელმა უნდა გადაიხადოს 20% და მე შეიძლება თქვათ ფინანსურ ინსტიტუტთან გადავიდეს ის პორტფელი, ამის თქვათ შემცირება. ეს ერთ-ერთი მაგალითია, მაგრამ იქ ბევრი ნიუანსია, რომელიც ერთობლიობაში გარკვეულ პოზიციებს ამარტივებს და აღარ უჩნდებათ უკვე დეველოპერებს
სურვილი რომ შიდა განმარტებები გამოიყენონ, რადგან უფრო ხელმისაწვდომი ხდება იპოთეკური სესხები მომხმარებლებისთვის. რაც შეეხება ბათუმის უძრავი ქონების ბაზარს, აქ ოქტომბერში ტრანზაქციების უფრო მკვეთრი 14.2%-იანი ზრდა დაფიქსირდა. 14%-ით 13.654-მდე იყო გაზრდილი. წელს 10 თვეში გაყიდვების ზღვისპირეთში. აჭარის უძრავი ქონების ბაზრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მოთხოვნის ძირითად წყაროს კვლავ საინვესტიციო მიმართულება წარმოადგენს. გაყიდვების დიდი წილი კი ისევ უცხოელებზე მოდის. გამოტანილი კონკრეტული ქონებები პროცენტულობა თუ თბილისში არის 80% საცხოვრებელი და მხოლოდ 20% არის საინვესტიციო, ბათუმის შემთხვევაში ეს პირიქით არის 85% არის საინვესტიციო და მხოლოდ 15% არის საცხოვრებელი და საინვესტიციოს მთავარი წილი და უდიდესი ნაწილი მოდის უცხოელებზე. უცხოელების წილი წინა წლებთან შედარებით თუ იყო მაგალითად რუსეთ-უკრაინის ნაწილი იყო 20% მყიდველების, შემდეგ მოდიოდა ისრაელი, პოლონეთი, ეს ყველაფერი დღესდღეობით ცოტათი შეცვლილი არის, დაკლებული არის განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის წილი დღესდღეობით ბაზარზე, რაც გამოწვეულია დაბრუნებიდან, გადიან ენელა ბაზრიდან, მაგრამ ეს ბაზრის წილი შეავსო პოლონეთმა და შეავსო ისრაელის ბაზარმა. ჯერჯერობით უცნობია, თუ კონკრეტულად რა მიმართულებით გადადგამს ეროვნული ბანკი რეგულაციების შემსუბუქების ნაწილში ნაბიჯებს. თუმცა, ერთი თვის წინ სების პრეზიდენტმა ნათია თურნავამ დაადასტურა, რომ მარეგულირებელი დეველოპერული სექტორის დაკრედიტების წესების გამარტივებას განიხილავდა. აღსანიშნავია, რომ თბილისში ოქტომბერში უძრავი ქონების ბაზრის ზომა 25.2%-ით 336 მილიონ დოლარამდე იყო გაზრდილი, ხოლო ბათუმში 26.9%-ით 100 მილიონ დოლარამდე.